საქართველოს ალბურთელთა ეროვნული ნაკრების რომელი შემადგენლობით უერთდება ტალღას, რომელიც დღეების განმავლობაში აპროტესტებს მომხდარს. ვაცხადებთ, რომ ჩვენთვის, როგორც რიგითი საქართველოს მოქალაქეებისთვის, შეიძლება ყოფილი და აღმაშფოთებელი ასეთი სახეზავდება. არის დროს ჩავრევულართ პოლიტიკაში, თუმცა ვთვლით, რომ ასეთ გაჭირვებაში თითოეული ჩვენგანისვალია. ხმა ავიმაღლოთ და დავიცვათ ადამიანის უფლებები. მოუწოდებთ ყველა სპორტსმენს, მოქმედს და ვეტერანს, დააფიქსიროთ თავიანთი პოზიცია ამ ტრაგიკულ მოვლენებთან დაკავშირებით. მხარდაჭერას უცხადებთ პატიმრებს და მათ ოჯახებს. გმობთ სადიზმს, რომელიც ამდენი ხნის მანძილზე ხორციელდებოდა მათ მიმართ და მადლობას ვუხდით ქართველებს სხირსეული და ადეკვატური რეაქციისთვის. და ზურაბ რურუა გვერდება ჩვენ სკაიპის საშუალებით. ზურაბ, მოგესალმები, გესმით ჩვენი. მინდა კიდევ ერთხელ შეაფასოთ თქვენ არსებული ვითარება ჩვენთან პირდაპირ ეთერში. შესაფასებელი მიჩის შეფასებას ისეთი ტრაგიკული ამბავი და რეალობად საქართველოში. Ეს კი ვიცოდით ყველამ, და თემა პირმა იცოდა, მაგრამ კონკრეტული ფაქტები არ არსებობდა. ფაქტების გამოაშკარების შემდეგ დაეჭვა ეს სიფრთხილე ალბათ და ეხა მიხვდახავთ, რომ რა ხდება საქართველოში, საქართველოს ციხეებში, რა უბედურებად პრიალებდა, რა ვანდალიზმი არის. ამას არ ჰქვია ქართველი ადამიანი ალბათ. რაჩვენ ბაციელი და რასაც ხელმისხარმობა სწავლია, რა ვიცი, კი არა ის წინააღმდეგობა ეკაც საერთოდ, რა ვიცი, მართლა ნებისმიერი ქართველი ხდება პოტენციური მკვლელი ამ კადრების შემხედვაზე, რა. ხელი საქართველოს ნაკრების ხალმუთი დგას ფეხზე, გმობს ამ ძალადობას, აი ჩვენ აღვნიშნეთ, თქვენ თქვენ განსაზღვრავთ, აი იქით. ჩვენ ჩავატარეთ მშრომლობას გავაკეთეთ ერთ მონაწილეებთან ერთად, რო ხალხის ველი და სტუდენტების და ახალგაზრდობის ველის დამგარება ვიდრე პროტესტები ნაის ჩვენი სახით, მშრომლობა ჩავატარეთ სპორტის დეპარტამენტთან, შევიკრიბეთ და შევიკრიბეთ მერე ფილარმონიასთან. კი ბატონო, ზურა, მე მაინტერესებს თუ შევეცდებით თქვენ აქციას, რომელიც ხვალგაემართება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან დაიწყება ეს აქცია და ორგანიზებას უწევენ კვლავ სტუდენტები, რომლებაც მოახერხეს მრავალ ათასიანი მანიფესტაციის მოწყობა დაახლოებით ორი დღის წინ. დიახ, არის ეს კონკრეტულად ჩვენ დაგეგმილი არაფერი. ეს აქცია არის ჩვენ დაგეგმილი. აქცია არის ველობა იყო. ეს სპონდავად სწავლის სხვა გადაუჭვიდეთ, რა ვიცი, ყველაზე გამდარებულია და გაგიჟებულები ვიყავით, სხვა რაღაც უნდა დავაკეთებინა, რომ ესე არ მოყარი იქნება, რა. ეს უსამართლოა, ბოლონია უნდა დავამარცხავა, თუ ყველა ერთად უნდა დავაკეთებინა, არა მარტო სპორტსმენები, ალში, არ ვიცი, ყველა. და კიდევ ერთ ვიქტორიო, აი როდესაც სისტემაში ხდება ესეთი საზარელი ფაქტი, რა პატარა კონკრეტულ სისტემაში, შესაძლებელი არ არის პოლიციის ის პატარა კონკრეტულ სისტემაში. შესაძლებელი არის თმიანი ელი სისტემა, ვინც თავს ათავეში არის და თავი და თავი ვინც არის. ალბათ ეგრე არის, მაგრამ ეცლიდი ეს ვეღარ დიდი მადლობა, უნდა გადავხადოს რურუას წყალბურთელთა ნაკრების.